საჭირო ინფორმაციით. Დღეს 14 ნოემბერს მსოფლიო დიაბეტის დღეა. Თუ თქვენს გაწუხებთ ჭარბი წონა, სისხლში გლუკოზის მაღალი დონე, ხართ ინსულინ რეზისტენტული, აუცილებლად უნდა გვიყუროთ. Დღეს ვისაუბრებთ ტიპი 2 დიაბეტზე და ონკოლოგ გიორგი ღოღობერიძესთან ერთად შეიძლება ითქვას, რომ დავამსხვრევთ მითებს, გავარკვევთ, რომელი საკვები პროდუქტები უნდა მივიღოთ და რომელი უნდა შევზღუდოთ და ასევე შევეხებით ჩაქრის შემცველებს და მისით დამზადებულ პროდუქტებს გავარკვევთ, არის თუ არა მიზანშეწონილი მათი თვითნებურად მიიღება. გიორგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, როგორც ყოველთვის. ჩვენ ყოველთვის გვიხარია შენი დანახვა ნებისმიერ სიტუაციაში და განსაკუთრებით ჩვენთან. გიორგი, მოკლედ, მსოფლიო მასშტაბით დიაბეტის დიაგნოზის მაჩვენებელი არის საგრძნობლად გაზრდილი და ჯანმრთელობის პრობლემებს თუ გადავხედავთ და გადავავლებთ, შეიძლება ითქვას, რომ წამყვან პოზიციებსაც კი იკავებს. რატომ ხდება ასე და რას უკავშირდება ეს სტატისტიკის ასეთი ზრდა? Ну, იმას, რომ ჩვენ ცხოვრების უფრო და უფრო ნაკლებად მოძრავი სტილი გვაქვს. რაც უფრო ნაკლებად მოძრავთ, მის უფრო ნაკლებად გვიჭირს ხოლმე ენერგიის კალორიების წვა. Მე გარდა ამისა, გვიყვარს ხოლმე უცებ გაკეთებული პროდუქტები, გამოვიცახებთ, მივირთმევთ, ნახდებით. მათაც არაჩვეულებრივი გვაქვს და საბოლოო ჯამში წონაში რომ უკვე ვიმატებთ, ეს წონაში მატება ცხიმოვანი მჟავების იმ რაოდენობას ქმნის ჩვენს სხეულში, რომ ზიანდება ინსულინის რეცეპტორები. Ეს რო ზიანდება, თავისთავად ახლა უკვე ადამიანი ხდება უკვე ინსულინზე ეტაპობრივად რეზისტენტი. Rezistentului, dar mereu cu care deba ceolebriuat neurotipist, să le-am capțule buli. Fiori, da, da, da. Cueba, da, ceole bistili. Asta nu mai ga mai ți ce hoi se tanu, oncologia și ți, endocrinologia și ți, zogat, cardiolog, cuelgan. Să cuebia este amfani factori. Dar mi-mi da dreschit hatrom, is producte, vreau să se facă ce întresc gaur, ce tron, es mai tot diabet, ar și zeba muergos, es muergeba, nebismi e imadamia, romlis, onat tidia, ai adamia, tot ce arbitru unita hom, romlis, ca ți-o hebs, gulis, da, adubia, ți-o hebs, Chakrian diabetit, cu asta s-a gartulebit. Ana cu asta magali arteriul tineva. Ana și este bătut cu asta masa cu oncologii lui Davide. Vă mulțumesc. Vizat scholebi și asta este eliunda. Ai este diabet se murge boli. Să vă produc. Trebuie să le dăm o atenție să vă produc. Și le bărbăm am ce am unet fals. Să ai tot armie cu tine bătut. Magram cu asta gaitul este în acest ceva bătut. Auzi le bătut. Acum unde că asta este cu vizat cât schimbă unii bătut. Să trăiască asta este matuș. Ei bătut. Ce ai zis că tu ești obrept. Respectore bze. Tunca. Zalien s-a interesat. Tu ai mai mese te camuhatuli simptome birișem. Trebuie să auzi le bătut. Ura trebuie unde mi-a acțios. Diabet. Ai acest moment iar Israel. Samsoharul. Ce în diabet zalien cu ან ვიგებთ, აი ძალიან ბევრი ისეთი პაციენტი მოდის ხოლმე კლინიკაში, რომელსაც გლუკოზა არანორმალურად მაღალი აქვს, მას რო ეკითხები დიაბეტი არ აქვს, იმიტომ რომ ტესტი გაიკეთა, გაიკეთებენ არასწორად, ეს სახის პირობებში როცა არიციან გამოსება რო არ აქვს, ეს იკეთებენ არასწორად და ამიტომ პასუხიც რო არასწორი აქვს, დიაბეტი გაქანებული ჩვეულებრივად, მე აწუხებთ ხოლმე გულის დაავადებები, აწუხებთ ირკვის დაავადებები, თვალი, მხედველობა უკვე იქნება და ასე შემდეგ, ანუ დიაბეტს ბევრი გავლინება აქვს, მაგრამ ჩვენ დიაბეტს ვეძახით ჩუმ კლეზს, იმიტომ რომ მანამ არ გამოვლინდება, სამ აშკარად არ შეგვაწუხებს. ანუ კლევებით Recunosc că pirișii, ale martucului, dacă cu adamienii, de ce ați făcut arestul, cam uhatul, ești arțonian, ești unul care ești tal, ești cam uhatul, ești automat, ești cam uhatul, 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 ești cam გეტყვით რომ აი 10 პროდუქტს რომელსაც ახლავე ამოვიღებდი ჩემი რაციონიდან მე ისეც არ მოიხვალა 10 პროდუქტს მაგრამ თქვა თუ მე ვარ ადამიანი ჭარბი წონით ან დიაბეტის მქონე მაღალი წნევით მაწუხებს გულის დაავადებები ზოგადად მითხრა ცხოვრების ჩასახის სტილით ვიცხოვრო 10 რაღაც რაც უარს ვიტყოდი ეს არის პირველ რიგში თეთრი ბრინჯი, თეთრი პული, თეთრი კარტოფილი, ეს მარტივად რო ვთქვა, თეთრი ნახშირწყლები რა. გარდა ამისა ასევე თეთრი პასტაც მაქსიაში შედის, გოგრა, ანანასი, საზამთროდან ნესლი. გოგრა ამ ჩემონათვალში. თესლი მისი არა, თვითონ გოგრა. აი გოგრა, გოგრაზე არ მეგონა. ძალიან ხო რაღაც სასარგებლოა. თესლი არა, თესლი ძალიან სასარგებლოა, მაგრამ თვითონ გოგრა დანარჩენ, ასე ვთქვა, ნაყოფი უშუალოდ ნაკლებად. ასევე პოპკორნი, ჩიფსები, ასევე ხაზს გავსვამდი ჩირს. აი ჩირი ხო ისეთია, ხო რაღაცა დიქოს უცხინარი, მაგრამ სული ვირთმევ, იმიტომ რომ გონი რომ ძალიან ჯამრთელია. ჯანსაღი არის, ოღონდ ის თქვამდა რომ როცა ჩვენ თქვა აი ამ ჩამონათვალში პროდუქტებს რომ ვიღებთ ჩვენ ხო, ანუ მათ აქვს ძალიან მაღალი გლიკემიური ინდექსი. ეგ რას ნიშნავს? იმას რომ როცა ჩვენ მას ვიღებთ, ნახშირწყლების რაოდენობა სხეულში მკვეთრად იმატებს, უცებ იმატებს, ანუ საფათ იმატებს და ჩვენი სხეული მის მოხმარებას თუ ასრებს
Cargi, ai haut ca tu adamieni, ai haut gazda, tu ca gamhtari, energie, ulei, mușal, dar tulia. Mistu se saciru, ai produse, mi-am gram. Tu adamieni, tu ca adalis, asakovani, conașul, mate, bulia, ustia, beti, ați uheus, magali, ste mai ascult, sta adubi, mistu se saciru, ai șeit, le bani, mi-te rog, asta ce tu faci, ești cu cozi, magali, pichi, ce insulinis, asta e magali. Ești cu cozi, asta e. Anu, insulinis, tu am ide bulii, se da țaris, masa rezistentă, oba, asta e, ca ustar goebi, ești faci, am să-l baci, problema, asta e suplinis, cu. Ideea ar fi să aibă produse, bimovcit, ce am luat. Da, și bolile hoți, atât cum am. Modi, asta se dau cu tra. Și bolile, zăbătă, am bobendru, mare perioadă. Mare perioadă, am diabet, oncologie, cu tripi, da, pe bileti, aristrom. Ei batonu, da, auzilebla tunda, șevehot, tema sa nu. Ori tipi de diabeti, rasniș, ne-au strop, samudamot, unda, amovivot, șakari, ciorit, hovrebi, da, e samasniș. Șakari, da, igi, vei, ce am natali produs. Șakari, samuheba se, ak sau barie, șakari, șezgudva se, este radicalul ialui, ne vodi, nu, ak sau barie, gonivrul mohmariba se. Am tu, ce nu, cu glasul, ce se stau, da, bi, am șeut, hoaște, obstrom, șakari, gonivrul, at mohmarut, uite, ei se hoaște, ce se ația, și țina haze, da, pe nimeni. Ai zgonivrul, doze, bi, așa, izleba, e costris, gana. Ați spus, titon endocrinologii, da, sau dietologii, pacienti, smulaționii, da, galdine. Iar noi este tot 4-4 se poate să hazgas pe cele mai parametre de mowarcot, țar tu lisat cmelia. Mai că mie este dau copti, ai mangalitat, rawarga, da, rawarga. Mai dau scot, sahanul și șemțul producte bine, ai tu ca romeli warga. Mai gândit warga, alus peri brinci. Ai brinci, tu ce mai este mai scuidar moi, cum ar ce o să se costă alus peri brinci. Da, Argii care modă să aibă trei petui. Asta ce trebuie argii. Mă gândesc, cer boi, când așa ducat tet brinț, tet pors, tet cartofi, sta tet pasta. Cartofi, tu cartofi, iar și jos boi, când așa tkbili cartofi. Vizi ce o lubri tkbili cartofi, roai. O ce o tetri are, tkbili cartofi. Imi trebuie. Ima glicemiul index, marta lisit cartofi, iar magram. Magali are, sau bine că dabali, sau dacă dabali, sau cu gust sau trebuie băut să chiarizi de vas heuși. Etapa obrivată, ce e scăul, ma sunt clau de ba, metod cu asta, ai, baușul ce dau albumul, sunt fatmani ca și cu adidira altul, vitron și vorbeam, o să te beuri, cum mă gândeam, tu vas ce mi-ți dai, tot tot asta, cu covul de vivat, cum mi-a spus, tot cam clau de ba, a cât vas situația. Mi-a urat când stava când te ușor Bosneus, hai, fac, mi-a urat Bosneus, rugul Bosneus, mi-a urat, Oți își ceau strâng ce mi-au dat, mi-au dat postneuri, umi sahi. Dar tu mai stai mai da, odna muharșod, odna și eu ți-au grize. Tu bosteu, ce nu-i șeu, tu alt, e carac, stau, grepse, vidian, stai, stau, e sucre, arari, si straciu, asta e tot ce vreba, asta e tot ce e scarga, smer mi-au dat, ima strop, tu alt, cum mi-a dat, swag, e tot, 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 Misițeni, am uigut, da, istaulio. Uite, rog, ne bismi ragața, schelic, neba, posteulic, tu blenderi, șeho, uke, istrul se frumda, iște, bașic, tau se rugat, gamodis, glucoza, uke, gamze de bun pachet, uite, ce rumă, salt, uce, mui, mai des, glucoza, salt, nu, es gamoat, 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 sportsmen, sau aici, bici, sahar, romeiți, vardi, șops, imas gamoat, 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 ehla, bebo, romeiți, vardi, arbiți, oni, tahoa, ha, imas, zar gamoat, gamoat, romeiți, romeiți, sahar, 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 Mereu să facem un show, țile să este alien cardinal țilia. Țile bi hoela varga, tu ce învață, hoela scoace, a crie în diabet, am scăzut probleme. Tu ca trai romelia, tu ca țile bi ce producte bi hoai. Holci, magalitat, sococi de basel, ca mohene buli, hoscoelci, sacotri, magalitat, katame, teuzia, să este alien cardinal variantia. Ai katam, sa holci, ho beunaria. Hoai, tu ca membi, oar să zic, tu ca katame, katmis, romelia, na țilia, hoala ze jansari, ce mi se heulistuis. Katmis, erdi. Mohon, katmis, kersot sa moam, sa de trom, holci, stai max, trom, iz. Cani, cani, este unda moșorul, este imitorul. Este o etrom cani, dar cani cu șat schimonic sovidia, nu mi-e sai, este o taie mavene schimonic șabis. Harul ce e în scheul, este sami to, este moșorul, da, moșorul e mivitvat, zan ca gica lui Kimoda. Drace, heba, hors, romeli horsi, arvarga, e sai, sabat, nekenevi, imitorul nekenevi și schimonic în soluba, zalia, magalia, da, aset, nekenevi smiheba, hors, dar rogor, cum e hors, holme, nekenevi smiheba, hola ze gemril, hola per gemril, hola ze seti, sapt, hi șepțuli, ratomar. Alen sota droda cu cea uțileblat minde șeveho, șacris damat kboblebi, ai șem sulelebi. Zalian hșira, dar is holme, ragat snera, titko sa damenovi prevenția sa ahtene, nimi zgamoro, mai șacari ițian romarari sa sargeblo didi dozit, da, amitom goniatrom tu șacris șem sulel zgamo i heneben, es zalian karge mati jamrtelo bistuiz, dar ne-i saptres arkmian. Ramdinat mitia, es tu realoba. Rogit hatrom, ha zomiri raudonu bit mohmare, ba ce ești jamrtelo ba saptres, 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 ce ești
საუბარი ზომიერ გონივრულ მოხმარებაზე, მაგრამ ეხლა თუ ჩვენ ყოველდღიურობაში მათ ვაქცევთ ჩვენ ძირითად წყაროს რაციონად, არა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მას თავის მინუსები ექნება ჩვენ სხეულზე. ის დამატკობელიც ისეთივე ეფექტების მქონე იქნება ჩვენ სხეულზე, როგორც არის თქვა საკუთრივ შაქარი. ის დამატკობელი რეალურად შაქარი არ არის, ის სხვა ნივთიერება, იქ რეალურად ამინომჟავა და სხვა ნაწარმია, მაგრამ ჩვენ ჯანმრთელობისთვის მაინც არა კარგი, არაფერი დიდი რაოდენობით. ჩვენ ჯანმრთელობისთვის კარგი მხოლოდ ერთადერთი რამ არის, მე მგონი შენი გამოჩენა ყოველთვის ჩვენს ეთერში და ძალიან დიდი მადლობა შე ყოველთვის საჭირო დროული რჩევებისთვის. გიორგი ღოღობერიძე საუბრობდა, თქვენი ჯანმრთელობისთვის ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ.